დღემდე მიხეილ სააკაშვილს მონაწილეობა არ მიუღია უდომაშვილის კანდიდატურაში და ის როგორც უკრაინელი პოლიტიკოსი ისე არის დაკავებული უკრაინით რომ მას არ ამგონია დრო გამოუჩნდეს ეხა ერთი ორი პოსტი Facebook-ში და მას მედიასთან ერთი ორი განცხადება შეიძლება ჩავთვალოთ მიტინგებზე ჩართვები არ იქნება არ ამგონია არამგონია ეს მის სურვილზე არის დამოკიდებული მიხეილ სააკაშვილი ჩვენი პარტიის ლიდერია რაც შეეხება გაყოფას მე მაშინ არც წევრი ვიყავი ამ პარტიის არც პარტიულ სიაში ვიყავი არც საარჩევნო შტაბში მონაწილეობდი ამიტომ ამ თემაზე ლაპარაკი არ მინდა პარტია არ გაიყო პარტიაში პარტიისგან მოხდა პატარა ნაწილის გამოყოფა პარტია ადგილზე არის წევრების თითქმის 90% ადგილზე არის თუმეტი არა არ დაგვითვლია მაგრამ დაახლოებით წარმოდგენა გვაქვს ამიტომ ყველა ვისაც უნდა წარსულზე იფიქროს რაც შეეხება ჩვენ კანდიდატს და ჩვენ პარტიას ჩვენ მომავალზე ფიქრობთ გვადლობთ სწორედ იმ პარტიის წარმომადგენელი იქნება ჩვენთან რეკლამ შემდეგ იგი გულავა ასევე ნუკრი ქანთარიას ელოდებით რეკლამ შემდეგ